Параллельно Дагестанцы витареба укидуреса дазабулия тумцаис районе бисадз боло рамденим эдгаши ситуация гамцов да сакартлосазгудан сакмау дашоре булия рамденим интернет гамотема республика шируседи шераге булидзалебис концентрации шесахеби утреба конкретулат ки ботлихис район шасевер целде батнобе бирусули жаребис мирт кисмасиобис блокире бисада амбохе булебис инандек сахеро иеришебис момзаде бис таобазе адглобруеби ки атхадебрам эс самзадиси мимартулия мужахеде бис самто базе бис замтрис дадгомам дегасанад гуреблат. Дагестанში სროლები არ წყდება მომლოცველად გადასულმა შაჰიდმა ქალმა ბუიანის რაიონში 74 წლის საიდა ცაევის სახლში თავი აიფეთქა. სასულიერო პირთან ერთად მისი 6 მიმდევარია დაღუპული. საიდა ცაევი ცნობილი იყო როგორც აგრესიული ისლამის აქტიური მოწინააღმდეგე. ქართველი მკვლევარები დაღესტანში არსებული მდგომარეობის უკიდურესობამდე გამწვავებას არ გამორიცხავენ. შედეგი შეიძლება დადგეს ის, რომ ამ უხტმა გამოიწვიოს დაღესტნურ უხტმა გამოიწვიოს თლიად ჩრდილო კავკასიის აღმოსავლეთ ნაწილის საგანგებო განცხადება გააკეთა დაღესტნის პრეზიდენტმა მაგომედ სალამ მაგომედოვმაც. მისი თქმით დამნაშავეები სასწრაფოდ უნდა აღმოაჩინონ და გაანადგურონ. ვინც ეს ქალი იმ სახლში გააგზავნა და ორგანიზება მოახდინა, ისინი უნდა ვიპოვო და გავანადგუროთ. ისტორიკოსი გია ანჩაბაძე ფიქრობს, რომ ჩრდილო კავკასიაში და განსაკუთრებით დაღესტანში ვითარება კიდევ უფრო დაიძაბება. რუსეთმა სპეცოპერაციის ჩატარება დაიწყო მთაში. პერიოდულად ასეთი სპეცოპერაციები გრძელდებოდა. საბჭოთა კავშირის დროს ამას ერქვა საჯარისო ჩეკისტური სპეცოპერაციები. ეს როდესაც აი ჩრდილო კავკასიაში იყო 40-იან 50-იან წლებში პარტიზანული მოძრაობა მაშინ. Ну, დღესაც დაახლოებით ასეთივე მოქმედებები არის. სასულიერო პირის მკვლელობის გარდა დაღესტანში საკონტრაქტო სამსახურზე მყოფმა ალიევმა სობრის 8 ჯარისკაცი დაცხრილა. თავდასხმა მოხდა ერთ-ერთ სამხედრო ობიექტზე, რომლის დროსაც ერთი ჯარისკაცი დაიღუპა, ხუთი კი დაიჭრა. შედევად ის მასივიდან მოხდა. სროლის შედეგად 18 სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა.